pe ce un spiritual stomars, Mihail Sarjuladze, pasupra se hrăcește un schitros, mă gândesc, mă gândesc, Mihail Gumadlov, gadat se mașină, mă gândesc, mă gândesc. Ce tehnic sing, am o copandă, sami deputate este cerile, romotat cu șindat, o escartul leot sneba, partia, fracția de asemenea, parlamentul tanam de bubebi, cerile s-au avut over celia, mă gândesc, ram de nimic funcție, gava mahule, cu ora trebuie să s-a interesat cu ei, mă s-a zrebat, gan martiba, mă stante ca și repeti, sini, xnia, nevru ca și riscan mima wal. Gzazera procese, mati waraudit, mati șepase, iho, dage gmile, staubaria revoluțiur scenarii, ne am scenarii, tcheli suplebis, tsulazem, tkven, gund magușin ganmar, romei, tadeti șeu tahmebeli sagete, am sam deputat tanari, sam holdam, holdam informații, dozire bis sagete. Anu, radgane sarim, holde tadeti șeu tahmebeli sagete, ciun șeu tulebi waraudit, și ne ar standa ca și rebit, problema are. Magali te dai să atunci stând acasă și rebitrom, evru că avșiri statusi, tema e cu erdguari sataguri. Am măsăz rebas tu ai tăcut. Boge salme bit, pirul rikshi mi-e salme bit, ma curebels. Icit albat unda it cu asrom sazoga do trodesat saubrot politicur procese vze es pune brevia moica uscarpol nacil si se tisaki trebisa romeltan dacă și rebitat sa stucat culuarul informații albat ile keba i se tisaki trodesat si se izleba ghia targa diode sam șem tcoe sazoga do ebis sam șeau roze da es pune brevia rom damahasia tebelia cu ela sa hlmci postuis do cu ela cu ela și mim dinare politicur procese spis amitom rodesat hteba am șem tcoe și a stucat Aruția monacemebis, an informații, gata nas, ghia sam șeuroze. Bunebrevi, am ista obaze, carco ulia se tocă ce tahmeba, politicul actorem, scir debat, mitumete, srodeset sau barigox, erti politicul ecundis, șignit ar se bula se tocă, moțemul obaze, da, carco ulia disciplina, amas bunebrevi a regulirem. Aia se ponze, cacin dar atcma unda ganshoebuli shekhedulebi imastan dakavshirebit rom mimdinare politikur temebtan dakavshirebit mat shoris autsilebelia meti komunikatsia sazogadoebistan im tvalsazrisit rom chota meti informatsia meti dozit informatsia rogorc dges itkva საჭიროა რომ მიეწოდოს ჩვენ საზოგადოებას. მათ შორის ის საკითხები, რასთან დაკავშირებითაც იგივე დღეს განცხადება გაკეთდა, ამ საკითხების ირგვლივაც ანალიტიკური შეფასებები, შეხედულებები ჩათვალეს ჩვენმა კოლეგებმა, რომ მოითხოვს ამ შემთხვევაში უფრო ღია საუბარს საზოგადოებასთან და მათ შორის, რა თქმა უნდა, ის საკითხები, რომელიც დღევანდელ განცხადებაში იყო აღნიშნული. კი, ასეა. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ალბათ მეტი თავშეკავება გვმართებს, თუმცა იყო ეს გამასთან დაკავშირებით განსხვავებული შეხედულებები. Ძალიან ძნელია. განსხვავებული შეხედულება იგივე ამ მიდგომაზეა, ეს სიტყვა სათაგური, ანუ ეს ცოტა უარყოფით კონტექსტია, ხო ეს, იმიტომ რომ რაღაც შეტყობას ნიშნავს, მაშინ როდესაც ქვეყანას აქვს გაცხადებული, რომ ეს ჩვენი სურვილია, რომ ჩვენ ევროპული ოჯახის ნაწილი გავხდეთ. სათაგური სიტყვა თქვენთვის მისაღები, ისევე როგორც აქვე ამ ბარემ ამ კითხვასაც დავსვამ. Აქვე ამ წერილში საუბარია იმაზე, სამი დეპუტატი ამას წერს, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუს არც 6 თვის თავზე არავინ მიანიჭებს. Ანუ ეს განწყობა არის ქართული ოცნების შიგნით, რომ მოლოდინი 6 თვის შემდეგაც უარყოფითია? Პირველი უნდა ვთქვა, რომ აი შეფასებებს როდესაც ეხება ან შედარებებს მაგალითად და ასე შემდეგ, აქ შეიძლება რა თქმა უნდა კონდეს განსხვავებული მოსაზრებები, მაგრამ ის რომ ხშირ შემთხვევაში არსებობდნენ პოლიტიკური ძალები, რომელზეც მინიშნებით ყოველთვის სხვათაშორის ჩვენც ვამბობდით, რომელსაც უნდათ სამწუხაროდ რომ საქართველოში არსებული მდგომარეობაში შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევისთვის გამოყენებული იქნას მათ შორის საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესი და ამ მიმართულებით არსებული პერსპექტივები, წარმატებები, წარუმატებლობები, რომ რამენაერად გამოყენებული იქნას ქვეყნის შიგნით მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში. Ამაზე მეც მისაუბრია, ბევრს გვისაუბრია ჩვენი პოლიტიკური გუნდიდან, თუმცა რამდენად, ასე ვთქვათ, რა დოზას შევარჩიოთ ამ შემთხვევაში იგივე სიტყვას გამოვიყენებ, ეს საკითხი კი არის, რა თქმა უნდა, განსხვავებული მოსაზრებების საგანი, მათ შორის, რა თქმა უნდა, შეფასებების კონტექსტის ჩამოყალიბება და დადებითი და უარყოფითი პოზიციების ჩამოყალიბება ამ მიმართულებით. ეს სხვადასხვა, ესე რამდენად კრიტიკულად გავაშუქებთ, რამდენად კრიტიკულად შევაფასებთ ამ საკითხს, აი ეს არის ზუსტად განსხვავებული. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე პირადად მგონია, რომ ამ შემთხვევაში ლოგიკა იმაში, რაზედაც არის საუბარი, რომ ამ შემთხვევაში არსებობენ პოლიტიკური ძალები, სავარაუდოდ ევროპაშიც, რომელსაც სურვილი აქვს, რომ
ქვეყანას ამ შემთხვევაში წარმატებაზე წინაღობები გაუჩინონ იმისთვის, რომ ეს სამომავლოდ ამ შემთხვევაში გარკვეული პრობლემა შეიქმნას ხელისუფლებისთვის, სამწუხაროდ ამის გულშემატკივარი ძალები შეიძლება ევროპაში თქვენ როგორც თქვენ თქვით, არ დაგიმალავთ და თქვენც არ დაგიმალავთ და ამაზე ღიადად საუბრობთ, ამიტომ კიდე უფრო გაურკვეველი რჩება მაშინ, რა საჭირო იყო გამოყოფა პარტიიდან, გამოყოფა, რატომ თქვენ ამაზე ისედაც საუბრობთ, თქვენ თვითონვე დაადასტურეთ ეს, რომ არის რაღაც ჯგუფი პოლიტიკოსების, რომელთა სურთ მაგალითად რაღაც გარკვეული პროცესების მუხტისაწევა საქართველოში ამ ფონზე რაც ხდება. საზოგადოების ნაწილსაც ოპოზიციურ სპექტს საერთოდ მთლიანად რჩება ესეთ შთაბეჭდილება, რომ არის ერთგვარი სტრატეგია ხელისუფლების, რომელიც გულისხმობს, რომ ამ სამეულმა ისაუბროს თამამად უფრო რაღაც თემებზე, რომელიც მაგალითად გუნდის მხრიდან არ იქნება გახმოვანებული. დაგვარწმუნეთ, რატომ არის ეს მოსაზრება უსაფუძულო. გავიგე. Ჯერ ერთი პირველი უნდა ვთქვათ, რომ აქ რაიმე სტრატეგიულ გეგმარებაზე საუბარი ვინმეს რო ეჭვი არ ქონდეს ამასთან დაკავშირებით, შემიძლია ვთქვა, რომ არ მგონია, რომ ან სოზარი, ან დიტო, ან მიშა აპირებდნენ ისეთ რამეებზე საუბარს, რომელზე საუბარსაც სხვა ფორმით და სხვა დოზით ვერ შეძლებს ამ შემთხვევაში ქართული ოცნების გუნდში დარჩენილი სხვა ჩემი კოლეგები, ამ პირადად მე ვერ შევძლებ. ამაზე ყოველთვის შეგვიძლია საუბარი, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ეს ამ შემთხვევაში სხვაობა იქნება მაგალითად საუბრის დროს ან დისკუსიის დროს გარეთ გამოტანილი ინფორმაციის ინტენსივობა ამ შემთხვევაში ან მასშტაბი. აი ამაშია განსხვავება, თორე ამ პრობლემებზე საუბარს ბუნებრივია, რომ არავინ არ მოერიდება. ამიტომ აქ არავით არის სტრატეგიული და ტაქტიკური გნებავთ ჩანაფიქრი, რეალურად ამის უკან არ იმალება. ეს მინდა ყველა გავაწმილო, ვინც ამის სურვი, ვისაც ამის სურვილი აქვს, რომ ასე წარმოაჩინონ ამ შემთხვევაში ცალკეული ადამიანებისგან მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც რა თქმა უნდა პატივისცემა ჭირდება. ახლა რაც შეეხება თვითონ შინაარსობრივ მხარეს, ამ საკითხებზე კი რასაკვირველია, რომ იქნება ასე ვთქვათ შეფასებებში მაინც განსხვავებული იქნება. არ დგას საკითხი ამგვარად, რომ აი მაგალითად რა შეიცვლება მათი გასვლით, ან რა იქნება ასე ვთქვათ განმასხვავებელი. იქნება განმასხვავებელი მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ მაგალითად ინტენსივობა, იგივე ამ თემაზე საუბრისა, პრიორიტეტიზაცია გნებავთ ბევრი სხვა საკითხი ამ შემთხვევაში, რომელიც აი ამის მიხედვით შეიძლება ცოტა განსხვავებულად ყალიბდებოდეს და აყალიბებდეს ამ შემთხვევაში დისკუსიის ფორმატს, დოზა ინფორმაციის იქნება განსხვავებული. ეს იქნება, რა თქმა უნდა, მცირედი განსხვავება, არ იქნება რაღაც თვალშისაცემი და იდეური, ასე ვთქვათ, შეუთანხმებლობებს ეს არც ერთ შემთხვევაში არ გამოიწვევს, მაგრამ რეალურად გაჩნდება ამ შემთხვევაში რაღაცა ალტერნატიული ხედვა. ამის სურვილი აღმოაჩნდათ ჩვენს კოლეგებს, სამ ადამიანს, რომელმაც გამოთქვეს სურვილი, იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ რა, ასე ვთქვათ, გამოვიყენებ ამ სიტყვას, ძირძველ ქართულ სიტყვას, კონტენტით ვისაუბრებთ საზოგადოებასთან, ამასთან დაკავშირებით ჰქონდათ გარკვეული უკმაყოფილება, შეუთანხმებლობა, განსხვავებული აზრი, ამას შეგვიძლია დავარქვათ და შესაძლოა არა კონფლიქტის კონტექსტში სხვაგვარად ფიქრობდნენ. ფიქრობდნენ, რომ მაგალითად ცოტა მეტი უნდა გვესაუბრა იმასთან დაკავშირებით, რაზედაც მინიშნებებს ვაკეთებდით, რომ მაგალითად არ ვიცი ცალკეული ევროპარლამენტში მაგალითად არ ვიცი ცალკეული ჯგუფები, რომლებიც შეიძლება აქტიურობდნენ ამ მიმართულებით, ასე კი არ უნდა ითქვას, რომ შეიძლება აქტიურობდნენ და ჰიპოთეტურად არსებობს ასეთი პოლიტიკური ძალა, შეიძლება ფიქრობდნენ, რომ კონკრეტულად მიუთითონ, რომ მაგალითად აი კონკრეტულად ამ ადამიან შეხვედრაზე შეიძლება ითქვას. მე რო დავუბრუნდე ჩემს წინა კითხვას, ანუ 6 თვის შემდეგ, ვადის გასვლის შემდეგ მოლოდინზე, როგორც წერილიდან გავიგეთ, სამ დეპუტატს არ აქვს კარგი მოლოდინი 6 თვის შემდეგაც. მაშინ როდესაც ჩვენ გუშინვე გავიგეთ, რომ ხელისუფლება ჯერ პოლიტსაბჭოზე იმსჯელებს გეგმის შესახებ, ამ გეგმის შესრულებაზე არანაირი პრობლემა არ აქვს და ანუ როგორც გუშინ გავიგეთ, მართველი ძალა გეგმავს ამ მიმართულებით მუშაობას. ანუ როგორ მოდის ეს ერთმანეთთან თანხვედრაში ამ რეკომენდაციების შესრულება, რომელიც ოპტიმიზმს მოითხოვს პირველ რიგში, იმიტომ რომ შედეგი გვინდა დადებითი და სამი დეპუტატის მოსაზრება, რომელსაც პესიმისტური დამოკიდებულება აქვს. კი ბატონო, საკითხი აი ამგვარად უნდა წარმოვაჩინოთ, აი მთელი სიცხადით რომ წარმოვიდგინოთ და ყოველ მხრივ გავაანალიზოთ, პროცესი ამგვარად უნდა დავინახოთ. პროცესი მოითხოვს ჩვენი მხრიდან აქტიურობას, საქართველოს მხარის მხრიდან, საქართველოს ხელისუფლებამ და არა მხოლოდ ხელისუფლებამ, არამედ საზოგადოებამ, პოლიტიკურმა ესტაბლიშმენტმა ზოგადად, რა თქმა უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ 12-ე პუნქტი ამოწურავად შესრულდეს. ეს მნიშვნელოვანია.
am procesi შემდეგ ეს იქნება თუ არა საკმარისი ამ შემთხვევაში. Რასაკვირველია რომ შეიძლება არსებობდეს განსხვავებული მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით რომ მაგალითად პოლარიზების ხარისხი შემცირდა თუ არა საკმარისად. Ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა გაკეთდება შეფასებები და სამწუხაროდ ამაზე მოხდება არა ობიექტური და მყარი რაღაცა გაზომვადი კრიტერიუმებით შეთანხმება ამ საკითხზე. Შეიძლება დარჩეს განსხვავებული შეხედულებები. Ეს ერთი ასეთ დროს მეპირადად უყურებ ცოტა უფრო მეტი ოპტიმიზმით, ვიდრე შეიძლება ჩემი კოლეგები ხედავდნენ ამ პერსპექტივებს და ისინი თვლიდნენ შეიძლება თვლიან შემიძლია ასე ვთქვა, იმიტომ რომ ეს პირდაპირ მათაც განაცხადეს, რომ აქ მაინდამაინც დიდი ოპტიმიზმის მიზეზი არ უნდა კონდეს და რატომ ესეც უნდა ვთქვა. ევროკავშირში იმის მიხედვით, რომელია დომინანტი ძალა, აი რამდენად დიდია გავლენა იმ პოლიტიკური ჯგუფებისა, რომელთან დაკავშირებითაც, რომლის არსებობაზეც შესაძლოა ვისაუბრია ყველას ღიად ზოგს მეტად ზოგს ნაკლებად, რომელსაც შეიძლება კონდეს კვლავ შენარჩუნებული ის დესტრუქციული განწყობები, რომელზეც მანამდე ვისაუბრეთ. Აი ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული. Სამწუხაროდ არ ხდება ასე, როდესაც მაგალითად ევროპეიზაციის მიმართულებით, ევროინტეგრაციის მიმართულებით აბსოლუტურად იდეალურად გაზომვადი კრიტერიუმებით შეგვიძლია შევაფასოთ მაგალითად დამსახურება, მოიპოვო კანდიდატის სტატუსი და ასე შემდეგ. Ასე რომ ყოფილიყო საქართველოს უკვე ექნებოდა კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ბევრი მიმართულებით, თუ არა ყველა მიმართულებით უკრაინაზე და მოლდოვაზე უკეთესი მიმართულებები გვაქვს. Მაშინ რამდენად სწრაფად შესრულდება ეს საშინაო დავალება, თუ შეიძლება ასე ითქვას, 12 პუნქტი, რომელიც არის ევროკავშირის რეკომენდაციებში, სხვათა შორის ამერიკის ელჩმა, როდესაც გააკეთა დღეს კომენტარი ამ თემაზე, ასეც დასვა ეს საკითხი, რომ ჩვენ გვინახავს, როგორ სწრაფად შეუძლია ხელისუფლებას იმუშაოს მაგალითად რიგ საკითხებთან დაკავშირებით, მაგალითად მოიყვანა კანონი ინსპექტორის შესახებ, რამდენიმე მაგალითი მოიყვანა ამ შემთხვევაში ხელისუფლებას სწრაფად მოქმედებს, აი როგორ რა ტემპით იმოქმედებს 12 პუნქტის შესრულებისას. Და საერთოდ ამერიკის ელჩის ამ განცხადებას როგორ შეხვდით? Კი ბატონო, ну რა ვიცი, მე მგონი რელევანტური იქნება ამ შემთხვევაში აღქმაც, გაგებაც ყველაფრისა. მარტივად დგას საკითხი, რასაკვირველია გვაქვს შესაძლებლობა კონკრეტული რეფორმები დავგეგმოთ, განვახორციელოთ, ამას სჭირდება რა თქმა უნდა აქტიური კონსულტაციებიც, კომუნიკაციაც, ანუ სრული საკანონმდებლო პროცესის გავლა. Თუმცა რა თქმა უნდა ისიც გვესმის, რომ ცალკეულ პროცესებს შეიძლება რაღაც მომენტში დაჭირდეს აქსელერაცია. Პროცესებს შესაბამისად ამაზე ხაზგასმა, რომ შეგვიძლია კი სწრაფ რეჟიმში მუშაობა და რაღაცა დიდი ხნით, ასე ვთქვა, ტაიმ-აუტების აღების საჭიროება არ იქნება, ესეც მე მგონი რეალობაა და სწორად დანახულია ეს საკითხი. ახლა საიტკენ იყო ამ შემთხვევაში მინიშნება გაკეთებული, რომ არ ვიცი, ეს იყო შეხსენება ამ შემთხვევაში ელჩის შეფასებებისა, ნეგატიური შეფასებებისა იმ რეფორმების, რომელზეც გულისხმობდა დაჩქარებული წესით მიღებასთან დაკავშირებით, თუ რა იყო ამის იქით. ეს ალბათ აღარც არის საინტერესო. მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ამ ნაწილში რომ კი ნამდვილად შეგვიძლია და რეალურად განწყობილებიც ვართ, რომ სწრაფი ტემპით მივიღოთ ის ცვლილებები, რომელიც აუცილებელია ევროინტეგრაციისთვის, კი ამასთან დაკავშირებით პრინციპში გვაქვს თანხმობა. მადლობთ, მადლობთ. მიხეილ სარჯულაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ანთაძე.